აი გამარჯობა ყველას. ისე თვით იზოლაციიდან მოგესალმებით, წავიდოდი. სახში ვარ. დათვა ბოლ პერიოდში. და ამიტომ გამოვეფინე გარეთ ძილთა დროს მე ჩემს მეუღლე აივანზე ვატარებთ და აქედან ვთავაზობთ ორი ვიდეოს. დღეს ვისაუბრებთ 6 ყველაზე სასარგებლო რესურსზე ინტერნეტში, ნუ ჩემი აზრით ყველაზე სასარგებლო, რა თქმა უნდა. უმეტესობა მათგან საკმაოდ ხშირად ვიყენებ, არის ზოგიერთი, რომელსაც ისე ხშირად არ ვიყენებ, თუმცა შეიძლება თქვენ გამოგადგეთ თქვენი ყოველდღიური ცხოვრებისთვის. ამჯერად ვისაუბრებ ვებ აპლიკაციებზე, რომელში ფიქრობ, რომ ვისაუბრო ასევე მობილურ აპლიკაციებზეც, რომელიც ასევე ჩემი აზრით სასარგებლოა და რომელსაც საკმაოდ ხშირად ვიყენებ. ესეთი ტიტულიტებს ძირითადად გუგლავთ ხოლმე, როცა რაღაც ვჭირდება კონკრეტული საჭიროებისთვის. თუმცა იმის გამო, რომ ხშირად არასწორად ვეძებთ, რასაც ვეძებთ, შეიძლება ვერ გადავაწყდეთ ინტერნეტში კონკრეტულად აი ამ რესურსებს. ამიტომ მე ამისთვის დაბუქმარკებული მაქვს ხოლმე ბრაუზერში ყველა ისეთი სასარგებლო და საინტერესო რესურსი, რასაც გადავაწყდები ხოლმე და კონკრეტულად საჭიროებისამებ შემდეგ ვიყენებ უკვე უშუალოდ ბუქმარკიდან და ძებნა აღარ მიწევს Google-ში. ტრადიციული ჩემი თხოვნა, გამოიწეროთ ჩემი არხი, დაალაიქოთ ეს ვიდეო, გადახედოთ ასევე სხვა ვიდეოებსაც, თუ მოგეწონათ ისინიც დაალაიქოთ, თუ არ მოგეწონათ დაადისლაიქოთ. გამოთქვით თქვენი აზრი კომენტარებში, როგორ მოგწონთ ესეთი კონტენტი. კონკრეტულად ამ შემთხვევაში თქვენ თუ იცით ასევე მსგავსი კარგი უტილიტები და გამოსადეგი სერვისები, შეგიძლიათ რომ ჩამბილინკო შევმოშველოთ, გაუზიაროთ ერთმანეთს. თუ დავინახე რომ მოგწონთ ესეთი კონტენტი, ცხადია გავაგზავნებ ისევ მსგავს თემებზე საუბარს. კარგი, ეხლა ვერ ვარ გავაგზავნოთ, გადავინაცვლოთ კონტენტთან და მიყვეთ თითოეულის განხილვას. წავედით. მე 6-ე ადგილზე გავიდა 10 minute mail, ესე ქვია ამ სერვის 10minutemail.com. ეს სერვისი არის დროებითი მეილ მისამართის შესაქმნელად განკუთვნილი. და ნუ ხშირად გამოიყენება და მე პირადად ვიყენებ ხოლმე საკმაოდ ხშირად, მაშინ როცა რაღაცა ჩემთვის არამნიშვნელოვან სერვისზე რეგისტრირდები, ჭირდება ცხადია მეილ ვერიფიკაცია უმეტეს შემთხვევებში. და მეილ ვერიფიკაციისთვის არ მინდა ხოლმე ჩემი Gmail-ის, ანუ ძირითადი mail account-ის, რაც მაქვს, ასე ვთქვათ, მიცემა ამ სერვისებისთვის, იმიტომ რომ მე რეგ სპამავენ, მოგდის 1000 გვარი მარკეტინგული შეთავაზება და ამიტომ ეს არის დროებითი mail სერვისი, რომლის მეშვეობითაც გაივლით რეგისტრაციას იმ სერვისზე და უბრალოდ ერთჯერადაც მიცემთ ამ mails, შემდეგ აღარც დაგჭირდებათ რეალურად mail-ის ქონა. ისე გააგრძელებთ იმ სერვისის გამოყენებას. აი ესე გამოიყურება ეს ვებსაიტი. ეს არის ჩვენი ერთჯერადი 10 წუთიანი მეილის მისამართი. Countdown-ი ხედავთ რა არის ჩართული. და მხოლოდ 10 წუთით შეგვიძლია როგორც ვითხარით ამ მეილის გამოყენება. და მოდი შევამოწმოთ რამდენად მართლა მუშაობს. იგზავნება მეილი და ასე შემდეგ. გადავიდეთ ჩვენს ეს დავაკოპიროთ პირველ რიგში. გადავიდეთ ჩვენს Gmail-ზე და გავაგზავნოთ აქ რამე სატესტო მეილი. აჰო, რაღაც სარეკლამო ბანერი. აი ესე, ნახოთ რა გაიგზავნა ნამდვილად. კი ბატონო, გაგზავნილია. დაუბრუნდეთ აქეთ. თან ცოტა ხანში ისე რომ განახლება არ უნდა ჭირდეს გვერდს, გვიჩვენებს აი აქ ქვევით რომ მეილი მოვიდა. გამოჩნდა ჩვენი გამოგზავნილი სატესტო მეილიც. ქვევით ხედავთ, შეგვიძლია გავხსნათ და აქიდან რომ შეგვიძლია რომ მაგალითად პასუხი დაუბრუნოთ უკან, ან დავაფორვარდოთ. მოდი აი ესე მაგალითად გავგზავნოთ. ესე პასუხი უკან. გაიგზავნა.
აი ხედავთ რომ გვიჩვენებს ერთი ცალი მეილი არის ჩვენ ინბოქსში. ნახოთ ახლა Gmail-ზე მოვიდა თუ არა. ჩვენ მე გამოგზავნილი მეილი კი ბატონო აი წარმატებით დაგვიბრუნდა პასუხი. ეს საკმაოდ კარგი გამოსადეგი რესურსია და რაღაც გირჩევთ სარგებლობას. მეხუთე ადგილი დაიკავა snopes.com, ესეთი რესურსი არის. ეს არის ინგლისურენოვანი ფაქტ-ჩეკი, ჩვეულებრივი. რაღაცა შეგიძლიათ როდ გადაამოწმოთ სხვადასხვა მედიის მიერ მოწოდებული ინფორმაციის ნამდვილობა. ძირითადად ცხადი აქ შევხვდებით უცხოურ სიახლეებს და ფაქტებს. თუმცა აი მაგალითად მეძებნისას შემხვდა თბილისის წყალდიდობასთან დაკავშირებული ინფორმაცია, რომელიც გადაამოწმეს აი ეს მაგალითად თბილისი ფლად ფოტო ქუის real or fake. და აქ შეგვიძლია ვნახოთ, რომ ეს ფოტო, რომელიც საკმაოდ გავრცელებული იყო მედიაში თავის დროზე, განსაკუთრებით უცხოურ მედიაში, და მიაწერდნენ თბილისის 2015 წლის წყალდიდობას, აღმოჩნდა, რომ სრულებით არ არის სწორი ფოტო, ასე ვთქვათ. აი აქ ხედავთ, რომ ნაჩვენებია ნამდვილი ფოტოები, მათ შორის აი ესეც, და უწერია ქვევით, რომ ეს არის real მაგალითად, რომელიც გადაღებულია აი ამ დროს ბეჰემოთი ეს მაღაზიასთან, ნუ გამოსული ზოოპარკიდან. აი ეს მაგალითად აი ამ ფოტოზე ესე ცნობილი ფოტოა, გახსოვთ ალბათ, ლომი რომ დასეირნოს ქუჩებში. ეს არ არის აქ გადაღებული თბილისში, სულ სხვა ფოტოა, რეალურად ფოტო ნამდვილია, მაგრამ თბილისში იმ დროს არ არის გადაღებული, სხვაგან არის აბსოლუტურად. აი ეს ფოტო რეალურია, სხვათა შორის, სადაც აი დახოცილი ცხოველები და მოხალისეები მუშაობენ. და აი ეს ფოტოც, რომელიც ასევე ვრცელდებოდა იმ დროს, ასევე, ნუ ფოტო თვითონ რეალურია, მაგრამ არ განეკუთვნება ამ მოვლენას. ასე რომ საკმაოდ ისეთი ამომწურავი სტატია არის მიწმელი ამ მოვლენას snopes.com-ზე და ბევრი სხვადასხვა მსგავსი ფაქტები აქვთ გადამოწმებული და დებენ საკმაოდ ისეთ ავტორიტეტულ დასკვნებს. შემდეგი რესურსი განსაკუთრებით მათემატიკის მოყვარულებს დაინტერესებს. ეს არის scimaths.com, სადაც შეგიძლიათ რომ ჩაწეროთ კონკრეტული მათემატიკური ამოცანა, ნუ ალგებრული ძირითადად, და ამოგიხსნით. დაგიწერთ პასუხს და ასევე რაც ძალიან კარგია, დაგიწერთ ბიჯებს, როგორ ხდება მისი ამოხსნა. აი ესე გამოიყურება ეს ვებსაიტი. აქ შეგიძლიათ რომ აირჩიოთ სხვადასხვა თემები, საკითხები, რომლებადაც არის დაჯგუფებული, ასე ვთქვათ, ეს ამოცანები. ნუ პოპულარულები და შეგიძლიათ თლიანი სია ნახოთ და ამ ხელასია ამ სხვადასხვა საკითხების. ნახოთ რაიმე მაგალითი პირველივე. აი აქ თხოვენ, რომ გამოთვალოთ x-ის მნიშვნელობა. x + 1 შეფარდებული 2-თან + 4 უდრის 7-ს. და ბიჯებად, როგორც ხედავთ, გვიჩვენებს მის ამოხსნას. ეს არის პირველი ბიჯი, რომ x + 1 შეფარდებული 2-თან უდრის 7-ს - 4-ს, შემდეგ ამის გამარტივება. ორივე მხარე გამომრავლეთ 2-ზე. შემდეგ, ნუ შევკვეცეთ აქ და საბოლოოდ x-ი უდრის 5-ს. საკმაოდ საინტერესო რესურსია, დამეთანხმებით ალბათ. აქ განხილვები არის, მათ შორის სტატიები წერია. შეგიძლიათ გაეცნოთ, მოკლედ scimaths.com. ხო, არ დამოვიწყდეს აპლიკაციაც მოყვება, როგორც iOS-ისთვის, Android-ისთვის, ასე რომ ტელეფონში შეგიძლიათ იქონიოთ და ძალიან მარტივად თუ დაგჭირდებათ რაიმე ამოხსნა, უბრალოდ ჩაწეროთ აქ შესაბამის წესით და მიიღოთ
მათემატიკურად სწორი პასუხი. შემდეგი ჩემი აზრით საინტერესო და სასარგებლო რესურსი ეს არის downdetector.com, რომელიც აჩვენებს სხვადასხვა პოპულარული თუ ნაკლებად პოპულარული სერვისის, რომელსაც ჩვენ ყველა ვიყენებთ სოფლიოს მასშტაბით, outages real time-ში. რას ნიშნავს ეს, რომ მაგალითად პირობითად Facebook-ი არის მუშაობს ხარვეზებით კონკრეტულ ლოკაციებზე და ესე არ არის მოგეხსენებათ, რომ Facebook-ი ყველგან მთელ სოფლიოში ერთდროულად არის გათიშული, სხვადასხვა ლოკაციებზე სხვადასხვა სერვერებს აქვს პრობლემები და აჩვენებს real time-ში სად რა პრობლემა ფიქსირდება. სერვისს ამ outage-ის მონიტორინგისთვის აქვს სხვადასხვა წყაროები, ერთ-ერთი წყარო, რომელსაც ყველაზე მეტად იყენებს, ეს არის თავად user-ების მიერ დარეპორტებული პრობლემები. აქვე შეგიძლიათ საიტზე დაარეპორტოთ ეს პრობლემა. აი ესე გამოიყურება ეს საიტი. და გარდა ამისა, ასევე მისი ალგორითმი სწავლობს სოციალურ მედიაში დაფიქსირებულ პრობლემებს user-ების მიერ. და ამის მიხედვით თავაზობს სხვადასხვა ლოკაციებზე, ასე ვთქვათ, outage-ის ანალიზს. ნახოთ ახლა მაგალითად Boulder's პოპულარული Zoom-ი. აი ხედავთ, აი ეს არის baseline-ი, ნაკითხვის ჩვენ სადაც აქვს. აი ეს ხაზი, წვეტილი, რაც მიუყვება, ეს ნიშნავს იმას, რომ ამის ქვევით თუ არის ნუ სერიოზული, ასე ვთქვათ, პრობლემა არ ფიქსირდება. თუ არის ამის ზევით, ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ რაღაცა ხარვეზი იყო სხვადასხვა ლოკაციებზე Zoom-ის შემთხვევაში. და აქ ხედავთ, რომ ბოლო პერიოდში, ანუ ბოლო საათებში და წუთებში იმატა ამ ხარვეზებზე, მაგრამ რაღაცა ხარვეზები აქვს ახლა ბოლო პერიოდში, ბოლო დროს Zoom-ს. აქვე ხედავთ, რომ ყველაზე მეტად დარეპორტებული პრობლემები რა არის, ანუ Zoom-ის შემთხვევაში 51% უჩივის მაგალითად თვითონ ვიდეო კონფერენცინგის ფუნქციონალის არაგამართულად მუშაობას. ну, შემდეგი არის დალოგინების პრობლემა, თავად ვებსაიტის პრობლემა და ასე შემდეგ. აქ ჩვენ შეგვიძლია ნახოთ ლაივში სოფლიოს რუკა, სადრამ მდგომარეობაშია Zoom-ის სერვისი, ეხლა აქ ჩანს, რომ სადაც მუქადარი წითელი, აი აქ მაგალითად დასავლეთ ევროპის ამ ნაწილში ბრიტანეთთან, ну, ჩრდილოეთ საფრანგეთში და აი აქეთ მალაიზია, ინდონეზიის ტერიტორიაზე, აი აქ უჭირს ეხლა ამ თუთას ყველაზე მეტად Zoom-ს. როგორც წინა შემთხვევაში ამ სერვისსაც აქვს მობილური აპლიკაცია, როგორც iOS-ზე, ისე Android-ზე, შეგიძლიათ გადმოწეროთ და real-time რეჟიმში შეამოწმოთ ხოლმე თქვენთან, როცა ჭედავს ან რაიმე ხარვეზია კონკრეტულ სერვისს. ეს იმიტომ არის, რომ თქვენთან არის ლოკალურად ამ პრობლემა, მაგალითად ინტერნეტის ხარვეზი გაქვთ ან რაიმე სხვა. თუ თავად ამ სერვისს ჭირს რაიმე, აი მაგალითად აქვე შეგიძლიათ, რომ თქვენს როგორც user-მა დაარეპორტოთ Zoom-ის ხარვეზი. ეს დააჭერთ, დალოგინება დაჭირდება, შეასრულებთ სადაც პატარა ფორმას და მიაწვდით down detector-ს ინფორმაციას, რომ Zoom-ს თქვენთან აქვს ხარვეზი. შემდეგი სერვისი ეს არის smsreceivefree.com. განკუთვნილი არის იმისთვის, რომ ვირტუალური ნომერი, მობილურის ნომერი აიღოთ. მასე მიიღოთ სხვადასხვა SMS შეტყობინებები, ზარს ვერ მიიღებთ კანადიდან და ამერიკის შეერთებული შტატებიდან. ეს სერვისი გამოსადეგი არის ჩვენნაირი ქვეყნებისთვის, როცა რეგისტრირდებით რაიმე ისეთ სერვისზე, მაგალითად ამერიკულ სერვისზე, რომელიც მხოლოდ ამერიკის შეერთებული შტატების ტერიტორიაზე არის ხელმისაწვდომი. და ითხოვს, რომ საჭიროა ლოკალური მობილურის ნომერი, არ დაგარეგისტრირდებათ, ბუნებრივია ქართული ნომრიდან. ამისთვის დაგჭირდებათ, რომ აიღოთ აი ესეთი ერთჯერადი ვირტუალური ნომერი, ასე ვთქვათ, და ეს სერვისი გაძლევთ ამის საშუალებას. მაგალითისთვის შეგვიძლია ვნახოთ, ეხლა United States დავკლიკეთ და ვხედავთ აქ შტატების მიხედვით აი ამ ნომრებს, რომელსაც გიჩვენებთ. აი მაგალითად პირველივე ავუჩიოთ ინდიანასთვის, ну იქ მოგეხსენებათ ამერიკაში შეიძლება კონკრეტული შტატის მიხედვით იყოს, ასე ვთქვათ, განსაზღვრული სერვისის გამოყენება. და აი აქ როგორც ხედავთ,
ბოლოდან ქვევით თანამდებობით აჩვენებს. აი ამ ნომერზე სხვადასხვა ნომრიდან ბოლო სამი ციფრი არის დამალული მოსულ SMS-ებს. და ნუ იგივე გამოიყენება confirmation კოდების მისაღებად, გამოიყენება რაღაც ვერიფიკაციებისთვის და ასე შემდეგ. ეს კონი ესეთ შემთხვევაში რაღაც სერვისი იყო ფრილანსინგისთვის, რომელიც მხოლოდ ამერიკის ტერიტორიაზე რეგისტრირებული იუზერებისთვის არსებობდა და ითხოვდა ლოკალურ ნომერს. ავიღე აქ ეს ნომერი, მომივიდა დროებითი ვერიფიკაციის კოდი და ამ გზით დაურეგისტრირდი, იმის შემდეგ აღარც დამჭირვებია ეს ნომერი. ასე რომ, ხო, საკმაოდ გამოსადეგი utility არის. ჩვენნაირი ქვეყანაში, ანუ ამერიკის და კანადის გარეთ ცხოვრები ქვეყნების მოქალაქეებისთვის. SMS receive free.com. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ესე ქვია ამ სერვისი. და ბოლოს პირველი ადგილი ეს არის foodmetrics.org. ესეთი ვებსაიტი, რომლის მეშვეობითაც შეგიძლიათ რომ შეადაროთ ერთმანეთს სხვადასხვა საკვები. და შეადაროთ სხვადასხვა პარამეტრებს, ეს იქნება კალორიულობა, ეს იქნება ვიტამინების რაოდენობა და მოცულობა მასში, ზოგადად საკვები ღირებულების მიხედვით. აი ქვევით აჩვენებს პოპულარულ შედარებებს, აი მაგალითად ვაშლი და პორტოხალი არის უკვე შედარებული ერთმანეთთან და ნახოთ ახლა ეს შესაბამისობის ცხრილი, ასე ვთქვათ. აი, გამოჩნდა, ესე იგი. ხო, ან წერია კონკრეტულად რომ ვადარებთ ერთმანეთს ვაშლებს, ასე ვთქვათ, უმი სახით, პირველადი სახით, კანით და იგივენაირად პორტოხალი ასევე უმი სახით, ნუ შეთქოში კანის გარეშე. ენერგეტიკული ღირებულება, როგორც ხედავთ, ვაშლი უფრო კალორიულია. ცხიმების რაოდენობა, პროტეინები, შაქარი, მინერალები მასში, ვიტამინები, აი ხედავთ, ა ვიტამინი C, ვიტამინი D, ვიტამინი და ასე შემდეგ. აი ესე დეტალურად არის შედარებული ერთმანეთს. გარდა ამისა, ჩვენ თუ გსურს, რომ ჩვენი კონკრეტული ავიღოთ, მაგალითად, რა ვიცი, carrot. სტაფიო. და შევადაროთ მაგალითად რას, onion. ხახვს. იყოთ, ხო? აი, სტაფიოს და ხახვის შედარება ერთმანეთთან ყოველ 100 გრამ ერთეულზე. აი, ესე გვიჩვენებს, როგორც ხედავთ, საკმაოდ დიდი სიარი, ვრცელი სიარი იმ პარამეტრების, რომელთაც არის შედარებული. საკმაოდ გამოსადეგი რესურსი, მათთვისაც აინტერესებს სხვადასხვა საკვები პროდუქტის კალორიულობა, საკვები ღირებულება დიეტისთვის, არა იმის ხომიზნით. foodmetrics.org. ეს იყო ჩვენი დღევანდელი ექვსეული. აქვე უნდა აღნიშნოთ ზედაბათ, რომ ნუმერაცია 6-დან ერთამდე, ეს არის პირობითი აბსოლუტურად, პირველ ადგილზე რო გავიდა, არ ნიშნავს იმას, რომ ჩემთვის ყველაზე სასარგებლოა, ან თქვენთვის შეიძლება იყოს ყველაზე სასარგებლო, თქვენ დაალაგებული არის ამ რიგითობით. იმედი მაქვს საინტერესო და სასარგებლო იყო თქვენთვის ვიდეო. მანიშნეთ რამენაირად, გამიწერეთ კომენტარებში, რამდენად მოგეწონათ, რას ისურვებდით, რომ მომავალში მსგავსი მიმართულებით გადავიღო. ისევ და ისევ გამოიწერეთ ეს არხი და დაელოდოთ შემდეგ ვიდეოს. მადლობა, მადლობა რომ ხართ ჩემთან ერთად. შევხვდებით ერთმანეთს მომავალ ვიდეოში. კარგად.